ინტერნეტით ნარკოტიკების გასაღების ბრალდებით პოლიციამ 7 ადამიანი დააკავა, მათ შორის 4 ერთი ოჯახის წევრია. ირკვევა, რომ ამ საქმიანობაში მშობლებთან ერთად შვილებიც იყვნენ ჩართულნი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ფარულ ვიდეო მასალაში ჩანს, როგორ დებენ წინასწარ შერჩეულ ადგილებზე სარეალიზაციოდ გამზადებულ ნარკოტიკულ საშუალებებს ორგანიზებული დაჯგუფების წევრები. დაკავებულები ნარკოტიკებს ძირითადად გლდანისა და მუხიანის ტერიტორიაზე სპეციალურ სამალავებში ტოვებდნენ. ნარკორეალიზების საქმეზე დაკავებული 7 ადამიანიდან 4 ერთი ოჯახის წევრია. ვიაჩესლავ აბრამიძე, მისი მეუღლე ანა აბრამიძე და მათი შვილები ნიკა და დავით აბრამიძეები სამართალდამცველებმა გასულ კვირას აიყვანეს. ბრალდებულ ვიაჩესლავ აბრამიძის დედა ამტკიცებს, რომ მისი ოჯახის წევრები ნარკოტიკებს არ ხიდნენ და სამართალდამცველებმა მათგან აღიარებითი ჩვენება ძალის გამოყენებით მოიპოვეს. არაფერი არ მოიღეს. არაფერი არ ჰქონდა აქა. ანუ თქვენი შვილი არის მისი მეუღლე დაკავებული და შვილები კი. 4 მაგარი ბრალი. კი. რაცახილი მოაწერეს. მაგრამ ძალადობით. ძალადობი და არა სამართლიანი იყო რაღაცა. აი სამი ადამიანი რომ არის კიდევ დაკავებული მაგალითად. ისინი არ ვიცი. თქვენი შვილი შვილების მეგობრები არიან? ერთი მე კი მგონი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალაში ჩანს, თუ როგორ დებენ წინასწარ შერჩეულ ადგილებზე სარეალიზაციოდ გამზადებულ ნარკოტიკულ საშუალებებს ორგანიზებული დაჯგუფების წევრები. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა ვებგვერდ მატანგაზე მეგაშოპის სახელით ანგარიში დაარეგისტრირეს და ნარკოტიკულ საშუალებებს ონლაინ პორტალის მეშვეობით ყიდნენ. სამართალდამცველებმა დაკავებულთა პირადი და საცხოვრებლის ჩხრეკისას ნიმტკიცებად ამოიღეს სარეალიზაციოდ გამზადებული 2125 ჩეკურად დაფასოვებული მეტამფეტამინი, ამფეტამინი, MDMA და კოკაინი. პოლიციამ საქართველოში ინტერნეტით ნარკოტიკების რეალიზაციის კიდევ ერთი მასშტაბური სქემა გამოავლინა. სამართალდამცველებმა ბრალდებულების პირადი, საცხოვრებელი სახლებისა და ავტომანქანების ჩხრეკისას სარეალიზაციოდ გამზადებული სხვადასხვა სახის ნარკოტიკული ნივთიერება ნივთკიცებად ამოიღეს. გარდა ამისა, ჩხრეკის შედეგად ამოღებული ავტომანქანები დიდი ოდენობით ფულადი თანხა, მობილური ტელეფონები და კომპიუტერული ტექნიკა, რომლის მეშვეობითაც ბრალდებულები ნარკოტიკულ საშუალებებს ასაღებდნენ. გამოძიების ვერსიით, დაკავებულები ნარკოტიკებს ძირითადად გლდანისა და მუხიანის ტერიტორიაზე ტოვებდნენ. სარეალიზაციოდ გამზადებულ ადგილებს სურათებს უღებდნენ და ფოტოებს ინტერნეტით მყიდველებს თანხის ჩარიცხვის შემდეგ უგზავნიდნენ. შვიდივე ბრალდებულს ახვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. დაკავებულთა ნაწილი ბრალს არ აღიარებს. დუმილის უფლებით სარგებლობს ამ ეტაპისათვის. ერთი არის, რომ ძალიან განიცდის და ტირის, ამბობს, რომ კი ჰქონდათ მათ, მაგრამ იმდენი არა, რასაც სინამდვილეში ედავებიან. სავარაუდოდ ამბობს, რომ ჩაუდეს. ადასტურებს, რომ რაღაც საქმესთან შეხება ჰქონდა, მაგრამ ისე, როგორც ედავებიან, ასე არა. გამოძიება ორგანიზებული ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა, შენახვისა და გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულებს რიდან 20 წლამდიან უვადო პატიმრობა ემუქრებათ. 2019 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ნარკოდანაშაულისთვის პასუხისგებაში 676 ადამიანი მისცეს. ჯამში ამოღებულია 13 კილოგრამი ჰეროინი, 1520 აბის სუბოტექსი და 1 კილოგრამზე მეტი კოკაინი.